Цава ди тагуш да куцла номер ям баба, мобиане. Эг расу гуяна мод, бичо, ра дилизу си мена верели. Сафи зе реакчирс. А, нигаби. Оди вар хоробис бизнеси. Рато. Эс рас вапира проицадет. Цамуде рад дгас чемтан, сахамос. Шен джобия, шен кмарс михедо. Ари кмагер. Ани тастано да етрева. Карги да, чамоди. Ара мичкареба, ეხა разе чамогисе. Ау, გოგოება, მე კიდე დღეს ლევანა იცით რა თქვა? არაფერი, તો აჯიჯღინდა რაღაცაზე, წასვლონდოდა და მოიგონა მიზეზი რა. ამაცნობ ბიჭო, დერვე. ერთი სიგვილი გავათავი ამაჩხუბზე. მე უბრალოდ მეგობარი არ ვარ. ნათქვა მე მაქვს უკვე ჩემი შეყვარებული რომ ხარ. უი, მართლა? ახლა აღარ უნდა მადონა ხუსკივაძე, ა? ბიტო. ლევან. შეჭაგდადი ხარ ხომ, ე? ანდა, როცა ვიცი. შაბათს 22 საათზე. ჩემი ცოლის დაკალები.